ჩვენ ვფიქრობთ, რომ გახარია მოღალატეა. შინაგან საქმეთა არ მემორჩილებოდაო. პოლიცაბჭო მოვითხოვე, ვარი მითხრესო. მერე ბიროს ბიზნესთან დავრეკე ტელეფონი ამარ. გაჩერდე თითქო რა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ გახარია შეიძლება გარიგებული ყოფილიყო სააკაშვილი. რაღაცა შეიძლება თქვას, მაგალითად გია ვოლსკის ერთ დღეს, რომ ასეთი რა ინფორმაცია მაქვს. კი, მაგრამ გამოვალდა პასუხს გავცემ. ის რომ ოპოზიციაში არ წასულიყო, წასულიყო სახში როგორც კვირიკაშვილი ან ბახტაძე, თქვენ ხო ასეთი ბრალდებებით არ გამოხვიდებით არა? რას ლაპარაკობ, მერე? რა თქმა უნდა. საერთოდ გახვედით ეხლა. ეს ხომ არნიშნავს იმას, რომ ქართული ოცნებისთვის უბრალოდ პოლიტიკაში არ არსებობს ზღვარი, ყველაფერი შეუძლია დააბრალოს ოპონენტს. თქვენ ვერ გავიგე რა, რა მიზანი გქონთ ეხლა აი ლაპარაკში? დღევანდელი განსახედა თქვენ ფიქრობთ, რომ შეცდომა იყო გახარიას პრემიერ-მინისტრად დანიშნა? კი. დეპუტატები ვერ ვიპოვეთო პარლამენტში, ოთახი რო გაგვეღო და შევსულიყავი და ეგ როგორ დამავიწყდა? ეგ როგორ დამავიწყდა? ფიქრობთ, რომ 20 მის პასუხისგებლობა გახარიას ეკისრება? მანამდე მელიას დაკავებამდე ფაქტობრივად ოპოზიციის ბოიკოტი იყო მარგინალიზებული. აი ახლა გააცოცხლეთ ეს დაკავებით. აი არ ვიცი უკვე როგორ შევაფასოთ. გავბრაზდე თუ ჩვენი ძმაკაცობას ვცე უფრო მეტი პატივი. რაშია საქმე? სალამებით, მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტ-ქალაქი. საკმარისი იყო ყოფილ პრემიერ-მინისტრს გიორგი გახარიას პოლიტიკაში დაბრუნების და პარტიის შექმნის შესახებ განცხადება გაეკეთებინა, რომ ქართული ოცნების მხრიდან მასზე მასირებული შეტევა დაიწყო და გაუგონარი ბრალდებები წამოვიდა. ის უსებ გახდა მოღალატე, გახდა ცუდი შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც თურმე სპეცოპერაციებსაც კი ვერ ატარებდა, თუმცა მიუხედავად ამისა რატომღაც პრემიერ-მინისტრად დააწინაურეს. მას ბრალი დასდეს შეთქმულებაში, სახელმწიფო გადატრიალების მცდელობაშიც და სააკაშვილთან გარიგებაშიც. რატომ არის საჭირო პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ ასეთი მეთოდებით ბრძოლა? ამ და სხვა თემებზე ვესაუბრებით ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს გიორგი ვოლსკის. მოგესალმებით, ბატონო გია. გამომარჯოს. მადლობა დიდი გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველი კითხვა მექნება ასეთი თქვენთან. თქვენ ვფიქრობთ, რომ გახარია მოღალატეა? გახარია მოღალატა იმ საქმეს, რასაც ერთად თუ მემსახურებოდით. და კიდე მოღალატე და მე საერთოდ არ მიყვარს ეს სიტყვა. მაგრამ ფაქტია, რომ განუდგა იმ საქმეს. კიდე რა სინონიმები შეიძლება მოეგონო არ ვიცი. განუდგა, გადგა გვერდზე. არ ვიცი. და იქნებ კონდა ამის მიზეზი. მე თქვას ამდენი ხანია შეკითხობს. ცვავთ და ამდენი ხანია ინტრიგა არის შემოტანილი. მე მაინც მგონია, რომ თვითონაც რაღაცა აინტერესებს და რაღაც ერთხელ იქნება და მოიღებს ხმას ამის სიტყვას. აინტერესებს ამას, აი თქვენ ეკითხებით იქ თავარი თემაა სხვადასხვა ტელეარხებზე. ეგეც ზოგი ეგერ წოდებულს არ ქვევ ხოლმე ტელეარხს. პოლიტიკური პიარ სამსახურია. იქით ესეთი აქტუალური თემაა, რომელიც სულ მუდამ დღის წესრიგშია. მოღალატე, ღალატი, ისქნა, ისქნა. გაბრაზება უნდათ, რომ იქნებ ის გამოვიდეს და კიდე რამე თქვას. მოკლედ ჟურნალისტები მაინც საკვებს ეძებენ. რა მე მგონი უფრო ვიდრე საკითხის სიღრმეში. და გვაბრალებთ ხა თქვენ გამოყვედით და მოღალატე უწოდეთ ხო თქვენ პარტიის ლიდერმაც, ყოფილმა ლიდერმაც ივანიშვილმაც ღალატში დასდომას ბრალია. და გვაბრალებთ, ესეც ეგეთ ერთგვარი ინტრიგაა, რომ მე გევარ და გაბრალებთ. უცებ სათაური წარმოვიდგინე, რომ ვოლსკი ჟურნალისტებს აბრალებს რაღაცას. მე გეუბნებით, რომ იმ საქმეს უღალატა, რომელსაც ერთად მემსახურებოდით. გვერდზე გაუდგა იმ საქმეს თუ რაღაც სხვა სინონიმს მოუგონებ, ხო? გეუღალატა სიტყვა არის შესაფერისი. ყვახია, ხისტია, მე არ მიყვარს. ისევ თქვენ გადაუხვიეთ რაღაც გზი, მაგალითად გახარია ამბობს, რომ აღმოვაჩინე, რომ მათთვის პარტიული ინტერესი უფრო მაღლა იდგა, ვიდრე სახელმწიფოებრივი ინტერესია და ამიტომ გადავდგეს ნაბიჯი. კი, რაში გამოიხატება, არ ვიცი. რაში გამოიხატება? გადავდგე ეგრე. რაში გამოიხატება? რა პარტიული ინტერესია ლაპარაკი? ჯერ ესეთი საერთოდ მე ვატყობ ტენდენცია, საინტერესო ხდება უფრო. ახლა ჟურნალისტებზე თქვენ წინთ ყველაფერი, მაგრამ ნორმალურია, განაცხადია. ჩვეულებრივი ამბავია და სკანდალურობის ძებნა არ ახასიათებს მარტო ქართულ ჟურნალისტიკას.
10 წელი ვიცხოვრე ამერიკაში და უყურებდი ამას ყველაფერს. და არა მარტო ამერიკულ განაცემებს. მაგრამ რეალობაა ის, რომ ფაქტებთან დაკავშირებით ნაკლები მსჯელობა მიდის. პარტიული ინტერესი ამჯობინა რას? სახელმწიფო ინტერესი. ის თვლიდა, რომ სახელმწიფო ბრუნვა ცუდი იქნებოდა იმ სიტუაციაში სპეცოპერაციის ჩატარება ოპოზიციური პარტიის ოფისში. შედეგი თუ მსჯელოთ? ხო, ისიც ამასამოვდა რამდენიმე დღე გადავდო. გავიგე, შედეგი თუ მსჯელოთ? რამდენიმე დღე გადადება და მეორე უკეთესი იქნებოდა. ხო, ოპერაციის ჩატარება ძალიან ეჭვმეპარება. ძალიან ეჭვმეპარება, ეგერთი. და მეორე 2-3 დღე არის საკმარისი იმისათვის, რომ საზოგადოებაში უფრო მყარად გაჯდეს, უპასუხო კონკრეტულად, ჩვენ ამოდიხარ ამბობ, რომ ის ამბობს, ვერ დამიჭერთ, არ არსებობს, იხსნის სამაჯურს და გაარეულობა იქნება, იძაბება სიტუაცია. ხალხი კიყურებს, ფიქრობს, რომ სახელმწიფოს დაშლა დაანონსა მელიამ. შენ სადახარ ასე? ძალის დემონსტრება უფრო მნიშვნელოვანია. ძალის დემონსტრება. მე ძალის დემონსტრირება ვთქვი, აი ეგარი. მე დავარქვი ასე. აა, ნუ დაარქმევ. ძალის დემონსტრირება კი არა, სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებაზეა ლაპარაკი. მაგრამ ორ დღეში აღსრულებულიყო სამ დღეში, ან რატო ხდიდა ეს პრობლემას? ისეთ პრობლემას, რომ პრემიერ-მინისტრმა ჩათვალა, რომ თქვენ მისი სიტყვა თქვენთვის არაფერს არ ნიშნავს. ხო ხა რაც მან მოყვა, ესე გამოვიდა, რომ შინაგან საქმეთა არ მემორჩილებოდაო. პოლიცაბჭო მოვითხოვე, ვარი მითხრესო, მე ბოლოს ბიზნესთან დავრეკე, ტელეფონი არა. გაჩერდი ერთი თქო რა. უბრალესობაზე ვეჯექი წინა დღეს. და პოლიცაბჭო რა მინარე მოჩილებოდა. უშტების ყევით ამობდა, რომ უნდა აღსრულდეს სასამართლოს გადაწყვეტილება და პარლამენტში ვინც წინ აღუდგება სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებას, თუ კი სასამართლომ გამოიტანა გამამტყუნებელი განაჩენი, თუ კი უნდა ქონდეს საშუალება სახელმწიფოს, რომ აღასრულოს ეს განაჩენი. თუ კი არ გამოიტანა, კი ბატონო, და ჩაოლებრივად დაბრუნდება მელია მუშაობის რეჟიმში. მაგრამ იმდენად მტკიცე და მომთხოვნი იყო იმასთან დაკავშირებით, რასაც ქვია მის იმუნიტეტის გაუქმება, რომ საერთოდ ხეჭვიანი ვარ, ვერ გეტყვით ახლა, ვარ უნდა იყო ალბათ, მაგრამ ცოტა მე მგონი გადამეტებული სიხისტეც გამოიჩინა ამ საკითხებთან მიმართებით. მაგრამ ხო შეიძლება მე რაღაცები შეიცვალა პოლიტიკურა და კი შეიცვალა უარესობის და რაღაც სიტუაციას, როგორც თვითონ ამბობს, ინფორმაციებიც ქონდა რაღაცები, რაღაც შეიძლება მომხდარიყო ოპოზიციურ პარტიაში. ანუ პრემიერ-მინისტრი, რომელიც გუნდის ლიდერია, რომელიც არის ქვეყნის ლიდერი, აღმასრულებელი ხელისუფლების ლიდერია ბოლოს და ბოლოს, რომელსაც დაავალა სასამართლომ აღმასრულებელ ხელისუფლებას დაავალა, ხო საგადაწყვეტილების აღსრულება. მისი გადასაწყვეტი იყო და მიიღო მას გადაწყვეტილება, როცა უნდა და მაშინ ჩაეტარებინა. ან სულ არ ჩაეტარებინა. არა, სულ ჩატარებაზე არ ამბობს ის, ამბობს, რომ ნუ რამდენიმე დღით გადადებაზე იყო საუბარი. მე არ ეს არგუმენტები არ მგონია, სწორე მე გითხარით ამის თაობაზე. ესე შტაბეჭდილება მჩება, რომ თქვენ აპირებთ, რომ აი გინდა თუ არა ეგ საკითხი გადავღეჭოთ, კიდე 1000-ჯერ ვილაპარაკ, ეუბნებით მთავარს. იმ 2-3 დღის განმავლობაში დაძაბულობის კულმინაცია ხდებოდა ერთი მხრივ და მეორე მხრივ დაანონსებული განცხადება ნაცმოძრაობის, რომ საქართველოში ხელისუფლება არ არსებობს, სააკაშვილის ჩართულობა ამ პროცესებში, რომელიც ასევე 2-3 დღის რაღაცა ამოცანებს ახავდა, მე მაფიქრებინებს, რომ მისი გადაწყვეტილება, თუ კი ეს გულწრფელი გადაწყვეტილება იყო, იყო სულ ცოტა გულუბრყვილო და მნიშვნელოვანწილად მაქ საფუძველი ვიფიქრო, რომ აქ იყო სერიოზული პოლიტიკური ან კონსპირაცია, ან ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ გახარია შეიძლება გარიგებული ყოფილიყო სააკაშვილთან? ვიცით რა არის, მე არ მაქვს უფლება, რომ სხვანაირად ვიფიქრო, როდესაც ამ დონის არასწორ გადაწყვეტილებას ვხედავ ერთ-ერთი მთავარი ლიდერისაგან. რა უფლება მაქვს ვიფიქრო, რომ იცი რა, ეს ალბათ იცი რა, შეეშალა ეს პირდაპირ, ეს მე და თქვენი თქვენი პრემიერ-მინისტრის პირდაპირ სააკაშვილთან კავშირში დადანაშაულება უფრო მარტივია? როდესაც მე და თქვენ გვეხება საკითხი, მე მაქვს უფლება, რომ იქ ვიფიქრო, რომ აი მე რავი მაგალითად ამ 10-ჯერ სვავს ერთი და იგივე კითხვას, იმიტომ რომ რაღაც
თავისი აზრი აქვს, თავისი პოლიტიკური კრედო აქვს, მაგრამ როდესაც აი ეს საუბარი თუნდაც მაგალით იმყავს არის წინაპირობა იმისა, რომ სახელმწიფო საფუძვლები შეირყეს და საზოგადოებაში მხელვარება გამოიწვიოს, მე უფლება არ მაქვს რო სხვანაირად ვიფიქრო. ვიფიქრე ესე, გამოვხატე ესე, კეთილინებოს და უპასუხოს. ანუ ხო, გასაგებია ეს თქვენ რასაც ამბობთ, მაგრამ საკუთარი პარტიის ლიდერის და ქვეყნის ლიდერის, პრემიერ-მინისტრის დადანაშაულება შეთქმულებაში თქვენს წინააღმდეგ თუ სახელმწიფოს წინააღმდეგ, პლუს კობახიძე საუბრობს იმის შესახებ, რომ იქ რაღაც ჯარის თუ თავდაცვის სამინისტროს თუ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებიც იყვნენ ჩართული მათი მისი ინფორმაციით. ეს ყველაფერი ხო პოლიტიკურ ბრალდებაზე მეტია უკვე. ეს ხო სიცხლის სამართლის ნიშნებს შეიცავს? ფიქრობ, რომ სიცხლის სამართლის ნიშნებს შეიცავს თუ არ შეიცავს, ჩვენი განსაზრდელი არ არის. ეს არის განსაზრდელი გარკვეული სტრუქტურების, რომელმაც უნდა თქვა, შეიცავს თუ არ შეიცავს. თუ საჭიროა ერაკლის დაკითხონ, თუ საჭიროა იმ წყაროსაც, ის წყაროც მოიკითხონ, საიდანაც ინფორმაცია აქვს. მაგრამ მე ვამბობ, მე ვარ თქვენი რესპონდენტი ახლა ამ წუთში. მე ვამბობ, რომ სრული საფუძველი მაქვს, ვიყო არა თუ მარტო ეჭვიანი, არამედ კონსპირაციაზე მქონდეს ეჭვი. ხო და ვარ ფიქრობთ, რომ ძალიან სუსტია თქვენი არგუმენტები ამ შემთხვევაში? მე არ ფიქრობ, რომ სუსტია. მარტო 2 და 3 დღით გადადებას ეფუძნება ეს ყველაფერი, რომ რატომ მოითხო 2 3 დღე გადადება? აა, ესე იგი სააკაშვილთან არის გარიგებული. ეს არის ლოგიკა. მე ვცდილობთ, რომ გააპრიმიტიულოთ. მე ამ თემაზე ამოვწურე საუბარი, თუ გნებავთ, გავაგრძელოთ, თუ გნებავთ, შევწყვიტოთ. მე დაგისაბუთეთ და გითხარით, ეს არ არის 2 3 დღე მხოლოდ. ეს არის თემა, რომელიც არის განგრძობითი დროში, რომელიც გაიწელა დროში, რომელმაც გარკვეული რესურსის მობილიზაცია მოახდინა დესტრუქციულის. ეს არის თემა, რომელიც ემთხვევა იმ განცხადებებს, რომელიც სააკაშვილს ჰქონდა იმ პერიოდში გაკეთებული. ეს არის თემა, რომელიც პირდაპირ უკავშირდება არსებობს თუ არ არსებობს სახელმწიფო იმ საკითხს. ამასთან დაკავშირებით, თქვენ შეიძლება მიგაჩნიათ, რომ სუბუქია, იმიტომ რომ არა, შეთქმულება რა გადაღულებად საბოლოო გავეგება, მაგრამ ეს არ ვიცით. ამასთან დაკავშირებით ალბათ კომენტარები მეტი უნდა გააკეთოს თავად გახარია. კი ბატონო, არა, მე მაგალითად ველოდები, რომ იქნება გამოძიება, იმიტომ რომ ეს არის სერიოზული ბრალდება. თქვენ რატო არ ახლა ამას ვერ ხვდები, რომ ჩატარდეს გამოძიება თუ იქ რაღაც სამინისტროს თანამშრომლების მონაწილეობით გადატრიალება მზადდებოდა, ხო ესე გამოდის? სააკაშვილი სარფიდან უნდა შემოსულიყო თურმე და ასე შემდეგ. გადატრიალების თაობაზე შემიძლია დაგიზუსტოთ, რომ იქ საუბარი იყო იმაზე, რომ სახელმწიფო სტრუქტურებიდან რამოდენიმე ადამიანის გასვლა და პოლიტიკური დემარშის გაკეთება იგეგმებოდა. თუ ამას უფრო სიღრმისეული რაღაც ნიშნები გააჩნია, ეს უკვე ცილდება. ეს არის დარტყმა იგივე თავდაცვის სამინისტროზე, შინაგან საქმეთა სამინისტროზე და თან ამ ასეთ ბრალდებას თქვენი პარტიის ლიდერი აშღერებს ყოველგვარ რაღაც კონკრეტიკის გარეშე. ამბობს, რომ იცით რა, არ ვიცი ვინ იყვნენ, მაგრამ ვიღაცები იყვნენ. ასეთი ინფორმაცია მაქვს. ასეთ რამე ხო ყველაფერზე შეიძლება თქვა? კი, ყველაფერზე შეიძლება თქვა. ვიღაცა შეიძლება თქვა, რომ მაგალითად გია ვოლსკიზე ერთ დღეს, რომ ასეთი რა ინფორმაცია მაქვს. კი, მაგრამ გამოვალ და პასუხს გავცემ. ამ ფიქრობ, რომ გახარია ვერცემს პასუხს. მე ვთვლი, რომ ვერცემს პასუხს. ხო, თავდაცვის სამინისტროდან ვინ უნდა გასცეს პასუხი? ან შინაგან საქმეთა სამინისტროს? ნუ ახლა რა არის, იცით? ადამიანი ამბობს იმას, რა ინფორმაციაც გააჩნია. თქვენ გთხოვთ მე პასუხს იმაზე, რომ სახელმწიფოსთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრს თუ აქვს გადაწყვეტილება მიღებული ისეთი და გადადგა ისეთი ნაბიჯი, რომელიც ჩემი აზრით, კი ბატონო, თქვენი აზრი არ არის, ემუქრება იმას, რომ სახელმწიფოს დესტაბილიზაცია პირზე აი მიმდგარია უკვე, რომ უნდა დაიწყოს რაღაც პროცესები და ამ დროს დგავს ძალიან საეჭო ნაბიჯს. ვერ მიგაჩნიათ, რომ მე რა ახლა 2-3 დღე მოგეცადაკას და იქნებოდა. მაგრამ აი რამდენიმე დღის მერე ჩატარდა ხო საბოლოოდ ეს ოპერაცია? ნუ რამდენიმე დღის მერე ჩატარდა თუ იმ დღეს ჩატარდა. მაგრამ არ ფიქრობთ, რომ შეიძლება გახარიას ქონოდა გაცილებით მარტივი мотиваცია ის, რომ აღარ უნდა 20 ივნისის მერე კიდევ აეღო რაღაც აი ასეთ დარბევაზე პასუხისგებლობა და ცდილობდა ამის თავიდან არიდებას? ხო, უფრო მარტივად რო შევხედოთ საკითხს, ვიდრე კონსპირაციაში წავიდეთ. მე არა მაქვს უფლება, რომ მარტივად უყურო საკითხებს, თქვენ გააქვთ. რა თქმა უნდა, მარტივად არის. აი, იქნებ.
მაგრამ რა უფლება მაქვს პარტივად უყუროს საკითხებს, როდესაც საქართველოში არ არის ის მდგომარეობა, რომ ჩვენ მარტივი გადაწყვეტილებები და მარტივი ხედვა ჩამოვაყალიბოთ. ნამდვილად არ არის. რომელ ასპექტშიც გინაა, გინდა პოლიტიკურში, გინდა საგარეო გამოწვევების თემა იყე, გინდა რეგიონში მიმდინარე პროცესები, ჩვენ საერთოდ ტელესივრცეშიც, მედია სივრცეშიც, პოლიტიკური ტრიბუნებიდანაც, შეიძლება მეც მეკუთვნის თვითკრიტიკასაც, შეიძლება დავაქვათ ეს ამბავი. სიღრმისეულად არ ვლაპარაკობთ. გასულები ვართ, აი რა თქვა იმან, გვარის დასახელება არ მინდა, იმიტომ რომ კონკრეტული მაგალითი ბევრი შემიძლია. მერე აუპასუხა ამან უმრავლესობის წარმომადგენელმა. მერე იქ დღეს სტუდიაში ვინიშნა და იმან რა თქვა. ამ დროს პროცესები მიმდინარეობს გაცილებით უფრო სერიოზული და გაცილებით უფრო საფრთხის შემცველი, ვიდრე ჩვენ ვლაპარაკობთ ამ თემაზე. ეხლა იყო თქვათ ნატოს სამიტი. ვიდის ჭიდაობა იმაზე, რომ იმათ ჩვენი ოპონენტები ცდილობენ, როგორმე დაწიონ ირაკლი ღარიბაშვილის მონაწილეობა ამდენად მნიშვნელოვან ფორმატში. ჩვენ ჩვენი მომხრეები გვაკრიტიკებენ, რომ თქვენ პიარი არ გივარგათ, იმიტომ რომ ამ ხელა რამე მოხდა და თქვენ საერთოდ ზიხართ ხმას არ იღებთ. იქიდან ვაკრიტიკებ იმას ვიღაცა ჩემ კომპონენტს, რომელმაც ესეთი ცუდი რამე თქვა, რომ რადარებიდან გაქრა საქართველო. ამ დროს რეალურად საკითხებს არ ვიხილავთ არანაირს. გახარიამ რა თქვა, იმან რა უპასუხა. რამდენიმე გადაცემა მიუძღვენი უკვე ამ კვირაში. კარგია, კარგია, ამიტომ გავამოთ თქვენთან. გახარია გახთათ თემა რატო? აი წარმოიდგინეთ, წარმოიდგინეთ ეს ხო თქვენი დამსახურებაა საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ნუ კარგით, პრემიერ-მინისტრი გადადგა ამა თუ იმ მიზეზით, წავიდა ოპოზიციაში. მას რო ის რო ოპოზიციაში არ წასულიყო, წასულიყო სახლში როგორც კვირიკაშვილი ან ბახტაძე, თქვენ ხო ასეთ ბრალდებებით არ გამოხვიდოდით არა? კვირიკაშვილი. ანუ რადგან ის ოპოზიციაში წავიდა და პარტია შექმნა და თქვენი კონკურენტი გახდა, ამიტომ გამოხვიდით ბრალდებებით. ხო, ბრალდებებით, თან გაუგონარი ბრალდებებით. ხაპირდაპირ ღალატში გადატრიალებაში და შეულებებით. ხო, რა ჩავთვალოთ, რომ მე და თქვენ ამ საკითხზე ვერ შევთანხმდით. კიდე გააქვთ რამე საკითხი თუ გამიშვით? არა, კი მაქვს კიდე საკითხი, უბრალოდ ის ხარიას უკავშირდება ეს თემაც. უბრალოდ აქ მე მოდი გახარია გვერდზე გადავდოთ. უბრალოდ შევხედოთ პოლიტიკურ ბრძოლის მეთოდებს. რა თქმა უნდა, ამბობთ რომ ბევრი რამ ხდება ამ ქვეყანაში და მოდი ღრმად შევხედოთ, ღრმად შევხედოთ. დავიწყოთ გვარები გახარია არის თუ ვინ არის. ანუ ადამიანი რომელიც წავიდა ოპოზიციაში, გახდა თქვენი ოპონენტი, მის წინააღმდეგ იმის მაგალითად რომ ყოფილიყო პოლიტიკო, თუნდაც მაგალითად ღალატი. ნუ მესმის რომ მისი საქციელი შეიძლება შეაფასო ღალატად, ეს არის პოლიტიკური შეფასება თქვენი მხრიდან და ოკეი, გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ როდესაც მიდიხართ და ადამიანს აი ასეთ კონსპირაციულ თეორიას უგორებ და ზდებ ღალატს, უკვე რაღაც ქვეყნის ღალატში ლამის ბრალს, ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ ქართული ოცნებისთვის უბრალოდ პოლიტიკაში არ არსებობს ზღვარი, ყველაფერი შეუძლია დააბრალოს ოპონენტს? მომესმინეთ რა, ეს საბოლოოდ რა ფორმულას გეტყვით. მის საქციელს, რომელიც გადაწყვიტა, გადადგა ბიჭი, შეიძლება მოხოლოდა, რომ შერჩენოდა, შეიძლება მოხოლოდა ძალიან ცუდი პროცესები. ესეთია ჩემი მოსაზრება, ჩვენი მოსაზრება. თქვენი მოსაზრება არის, რომ როგორმე რა შეიძლება მეტი ვილაპარაკოთ გახარიას. ეხლა მომესმინეთ რამდენად დამამთავრებინე რა. კი ბატონო. ჩვენ ვერ შევთანხმდით. თუ გაინტერესებს სხვა საკითხი, გავაგზავნოთ სხვა საკითხთან დაკავშირებით, თუ არა და არა, გააგვეშვით. ცდილობ რომ აგიხსნათ, აი ჩემი მოსაზრება არის, რამდენად არსებობს მორალური ზღვარი, თუნდაც ქართული ოცნებისთვის ოპონენტზე თავდასხმის, იმიტომ შეიძლება რომ მაგალითად ქართულს მე ყველაფერი დააბრალოს ოპონენტს, ოღონ მიაღწიოს მის დისკრედიტაციას. მე მაგალითად ოპონენტს რა ყველაფერი დავაბრალო, მე შემიძლია დაგიდოთ არგუმენტები და ფაქტები, რის გამოც მე ვამბობ, რომ სააკაშვილმა შეუწყო ხელი ოკუპაციას. ოპონენტია თუ არ არის ოპონენტი, მე ვიცი, რომ ეს ესე მოხდა. აი ეს განსხვავება არის. შეფასებაა მესმის, შეიძლება დაგეთახმოთ, შეიძლება არა, მაგრამ ეს თქვენი შეფასება ქმედებით, მაგრამ აქ ამ შემთხვევაში ოპონენტს აბრალებთ ისეთ რამეს, შეიძლება რომელიც მას არც ჩაუდენია, ძალიან აზრადაც არ მოსულია, ძალიან სუსტ და ვერც ამტკიცებთ ამას. მაგასაც არ მოსულია აზრად სააკაშვილს, რომ მაგალითად 6 აგვისტოს თქვა, რომ არ არის რა რუსების მონაწილეობა საერთოდ არ ხდება. გაეროს უშიშროების საბჭოს არ მიმართა.
Ну, მოუვიდა რა, რა მოხდა, ხო შეიძლება მართლა ადამიანმა. შეესაბამება იმით, რომ ეს არის შეფასება. მაგრამ რატო უნდა ვიფიქრო? უფლება არის, რომ შეფასება გქონდეთ ასეთი. რას ლაპარაკობ, პერა? რა თქმა უნდა. საერთოდ გახვედით ახლა. იმდენად დიდი სურვილი გაქვთ, რომ როგორმე ამ გახარიას თემიდან შექმნათ რაღაცა. არა. ისა გეუნები. Су араფერს აღარ ტიბა აღარ араფერს წააკაშვილის თემაში გეთახმები და გეუბნებით რომ ეს შეიძლება ასეთი იყოს ეს არის შეფასების თემა. გავი მისი ქმედებები 2008 წელს. გავი ქმედებიდან გამომდინარე მისი ქმედებების ამ ბევრი პრეტენზია 2008 წელს. კი ბატონო. ამ თემაში შეიძლება საერთოდ გამოკვეთ კიდეც. უბრალოდ მე სხვა რამეს გეუბნებით რომ გახარიას ქმედება შეგეფასებინათ მწავეთ ეს ერთი თემა იქნებოდა. თუნდაც მოღალატე გეძახათ წასვლის გამო. გუნც უღალატა და ეს შეფასება თქვენ ფიქრობთ რომ უღალატა, მაგრამ აი ასეთი რამ დააბრალო ადამიანს. შეთქმულება დააბრალო ადამიანს. მომის შეთქმულება. ეს ხო უკვე შეფასების თემიდან გადის. კარგი. დღემდე აი ამ წუთამდე საქართველოს შიდა გამოწვევა იმასთან დაკავშირებით რომ მოხდეს დესტაბილიზაცია არის აქტუალური. და ამ დესტაბილიზაციას ხელი ამ შესაძლო განვითარებას ხელი შეუწყო პირდაპირ ამ ნაბიჯმა რაც გადადგა იმ ნაბიჯმა რაც გადადგა პრემიერ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. იქნებოდა ეს გახარია შექმნინდა პოლიტიკურ პარტიას, არ შექმნინდა პოლიტიკურ პარტიას, ეს იყო საფრთხის შემცველი. დამთავრდა. კი ბატონო, მაგრამ ეს ნიშნავს რომ შეთქმულებაში იყო ის ჩართული? მაქს საფუძველი თქვა რომ იგი იყო გარკვეულ კონსპირაციულ შეთანხმებაში, იმიტომ რომ ვითარება, რაც ჩვენ თვალწინ განვითარდა, აბსოლუტურად ყველა ნიშნით იყო შესაბამისი იმისა, რასაც ვლაპარაკობ. კი ბატონო, მეორე საკითხი რომელიც ამ თემაზე მაინტერესებს არის ასე თქვენი პარტიის ლიდერის განცხადება იმის შესახებ რომ კახარია თურმე იყო ცუდი შინაგან საქმეთა მინისტრი, იმიტომ რომ ყველა ოპერაცია რომელიც დაგეგმა, საბოლოოდ ცუდად მოგიბრუნდა უკან. და ამ შეიძლება ლოგიკა იყოს მართლაც, იმიტომ რომ ბასიანის თემას გამოსვლები მოყვა, იქ სვანეთში გამოსვლები მოყვა, პანკიში საერთოდ შეტაკება მოხდა პოლიციასთან და ნუ 20 ივნისის რა მოყვა კი ვხედავთ. და ამ ფონზე ბუნებრივად გაჩნდა, ყველას გაუჩნდა კითხვა, მაში რატო დანიშნა დააწინაურათ ასეთი ადამიანი და ამაზე კობახიძე პასუხობს, რომ იყო რაღაც მიზეზი თან გარე ფაქტორი, რომელზეც ახლა ვერ ვისაუბრებთ. რამდენად სერიოზულია ეს თქვენი აზრით? რაღაც საერთოდ სერიოზული კაცია და სერიოზული განცხადება გააკეთა და ახლა ვერ ისაუბრებს, როცა ისაუბრებს, თხოვ რომ თქვენთან მოვიდეს. აი თქვენ რა მოტივი გქონდათ? როცა ასეთ შინაგან საქმეთა მინისტრის პრემიერ-მინისტრობას დაუჭირეთ ხარ. მე პირადად ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ, არის ერთი. როდესაც შეცდომას უშვებს ადამიანი, რომელსაც ცუდი შედეგი შეიძლება მოყვეს ქვეყნისათვის, ან უკვე მოყვა კონკრეტული ადამიანისათვის ცუდი შედეგი, ეს შეცდომა შეიძლება განეხილო, ვიდრე ის თავარი თემა, რასაც ქვია სახელმწიფოს უსაფრთხოების თემა, იმ თემაში ხართ ერთად. როდესაც კრიტიკულ მომენტამდე მივადა, უკვე ეჭვი გაჩდება, რომ ამ კრიტიკულ მომენტში ქვეყანამ შეიძლება სერიოზული ზარალი მიიღოს და უკვე ნაბიჯით გა, უკვე დამატებით ნაბიჯს, უკვე ის შეცდომებიც გარკვეულ კითხვებს ადებს, არის თუ არა შეცდომები, თუ ჭყალებში არის შეცდომები. ეს ისეა. ხო, მაგრამ მაშინ თუნდაც შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც ერთ-ერთ ოპერაციას, როგორც მან თქვა, ვერ ატარებს ნორმალურად. მისი დაწინაურების მიზეზი რა შეიძლება იყოს? არა, ერთ-ერთ ოპერა დაასახელა. თქვენ ვერ გავიგე რა მიზანი გქონთ ახლა აი ლაპარაკში. ჩემი აზრი გითხარით ოპერაციებზე, მის ნაბიჯზე, საქართველოს შექმნილ ვითარებაზე, პოლიტიკურ ატმოსფეროზე. კიდე რა გაინტერესებს? არა, კითხვები, ანუ ირაკლი თქვენი პარტიის ლიდერის განცხადებამ კითხვები უფრო მეტი გააჩინა საბოლოო ჯამში. უნდა კითხეთ მერე თუ დანარჩენი კითხვები, თუ ჩემგან ვერ მიიღეთ სრულფასოვანი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, თქვენ შეგიძლიათ მასთან დავანდელი გამოსახედა, თქვენ ფიქრობთ რომ შეცდომა იყო გახარიას პრემიერ-მინისტრად დანიშნა? კი. ფიქრობ რა შეცდომა იყო? კიდევ ერთ საკითხი, გახარიამ თქვა რომ იმ დღეს როცა 20 ივნის აქ ამბები ხდებოდა, დეპუტატები ვერ ვიპოვეთო პარლამენტშიო, ოთახი რო გაგვეღო და შევსულიყავი და ეგ როგორ დამავიწყდა? ეგ როგორ დამავიწყდა? ესეც კიდე ერთ. აი რაში ჭირდებოდა ესეთი თქვონის ტყუილის თქმა, რომ საზოგადოებაში შექმნას აზრი რომ ჩვენ ამ დროს ადვიყავით.
არ მოვდიოდით იქ თუ მაგას ოთახს და გასაღები წარმოიდგინეთ ხახარია გასაღები მომეცი დერეფლებში დარბის და ოთახს აღებს არავი თქვენ ეგ სადი თქვენ იქ იყავით აბარა ეცი ქვიყავი უამრავი ხალხი კიდე ჩემი კოლეგები იყო და რაც მთავარია რაც მოსრაობის წევრებიც იყო და შელაპარაკებაც კი მოუვიდა თქვათ ირაკლი ირაკლი რა იყო მიხეილ ყაველაშვილს იქ ყოფებთან მე მქონდა ლაპარაკი ერთ ორ ადამიანთან ჩვენ ოპოზიციიდან რომ ისინიც ვითომ რაღაცას დაეძებდნენ საკმაოდ საეჭვო ისლებოსლა ქონდათ მაგრამ რეალურად ის ტყვილი რაც თქვა არათუ ეხლა არ არის რა ეხლა მე კი შეიძლება საყვედურს ვამბობ და სერიოზულ საყვედურსაც მაგრამ არც ისე გულუბყვილოა გახარია რომ ასეთ თემაზე ესეთი თემა შემოაგდოს და ამის უკან რაიმე აზრი არ იყოს ეს არ არის მხოლოდ ტყვილი ეს არის საზოგადოებისათვის დემონსტრირება იმისი რომ არ არსებობს აი რასაც მელი აკეთებდა სამანჯურის მოხსნით თუ არ არსებობს არც უმრავლესობა არც კარებები გააღეს ფორი აქი გაუტანლობა გაურკვევლობა რაში დაჭერდა ამ ტყვილის თქმა აი რაში როცა თქვენ ამბობთ ამას ანა თქვენი ავტორიტეტის არ მჯერა ან მე ვამბობ აი ჩემზე ავიღოთ მაგალითად სხვა მაშინ როცა პრემიერ მინისტრი ან ყოფილი პრემიერ მინისტრი ამბობს ამას ეს უკვე სხვანაირად ან თქვენ ამბობთ რომ მოიწყოს გასაგებია ხალხი მე ტყვილია უბრალოდ ტყვილია თუ გარკვეულ ესეც გარკვეულ რაღაცა სტრატეგიულ ამოცანას ემსახურება მე ვერ გეტყვით სტრატეგიულ ამოცანა რა აი ეს არის რა დაგა მოვედი თქვათ ტელე პალიტრაში იქ მერაბი დამიბარა არც მერაბი დამხვდა წალი მწყურო და ის გადმოგდებული იყო ოპერატორს გაუფუჭდა ერთი კამერა იქ ის წარწა ეკითხა რა და ახალი კამერა აი მილიონი რამე შემილია თქვა და თქვენ საზოგადოებრივ თქვენ ტელევიზიას შეუქმნა ძალიან ცუდი იმიჯი თუ ამას გავიმეორებ კიდე ხო ბატონ ხომ არ თქვენ სხვა ასე ისე ვითამაშ უფრო თქვენ სხვა ასე მოიქცეკეთეთ როცა გახარია შეთქმულება დააბრალეთ ხო ხო მილიონი რამე შეგიძლიათ თქვა და შეუკვათ მას ცუდი იმიჯი ის რაც თქვი ის მოხდა და ამან რაც თქვა ის არ მომხდა ხო ხომ შეთქმულებაზე ხო ვინიც ის იქ შეთქმულება ეს არის გასაგებია მაგრამ მე გეუნებით ფაქტს გიყვებით თქვათ შევთანხმდით ეგეთ რამეზე რომ მე მოგიყვებით ფაქტებს და თქვენ იმიჟელეთ ესე იყო თუ ისე იყო ეს კიდევ სხვა თემაა რა თქმა უნდა ხო ფაქტების მოყოლა და სხვა თემა შეთქმულება. კარგი, ამას გავაკეთე. თავიდან ეგრე იყო, თქვენ უბრალოდ 20 იმის სისტემა რო ამოვწუროთ. ყობახიდან თქვა რომ იყო იქ კითხები, შეცდომები დაშვებული ოპერაციის დროს. ვფიქრობთ რომ 20 იმის პასუხისგებლობა გახარიას ეკისრება? მე ვფიქრობ რომ მე ადრეც თქვი გახარია პრემიერ მინისტრი იყო და თქვი რომ რასაკურველია ყველაფერზე პასუხისგებლობა ეკისრება ხელისუფლებას ყველა საკითხთან მიმართებაში მაგრამ არავის არ უნდა იმაზე საუბარი აღარ უნდა იმაზე საუბარი მათ შორის არ ჟურნალისტებს იყო თუ არა რეალურად საფრთხე პარლამენტში შემოჭრის და ჯაჭური რეაქციის რომ აი აქ აღარ არსებობს პარლამენტში შეჭრა შესაძლებელია და მეორდება 2003 წლის ნოემბრის სცენარი. იყო თუ არა ამის საფრთხე? მე მგონია რომ იყო. რეალური საფრთხე იყო და მე მგონია რომ ექსტრემალურ ვითარებაში ის ყველაფერი რაც მოხდა გარკვეულწილად წილად არის თქვათ ოპერაციის არამთლად პროფესიონალურად ჩატარება, რაც შეეხება ოპერაციას, პოლიციელების დაზიანებას. იქ დეპუტატებმაც ჩაისუნთქეს გაზი. ხო, ეს ისაა პასუხისგებლობა ეს ვისი? ვერ არმაც პასუხის მოცემას. კი ბატონო, და ეს შესაძლებელია. ეს უშვებ ამას. ეს არის იმ ვითარებაში, რასაც შეიძლება ჩვენ მე არ ვიცი ხა დაზიანება იქ პოლიციელებისაც რატომაც არა, მაგრამ ერთი ორი ადამიანის დაზიანება ეს ცხოვრება გამყვება როგორც ძალიან ძიმე ტვირთი მე მაგრამ აქ არის მეორე საკითხი ეს თუ ეს სახელმწიფოს ეხება თუ ეს მართლა ორგანიზებული შეტევა იყო იმის მიმართული რომ გაცილებით უფრო მეტი ყოფილიყო მსვერპლის და ზარალეს ქვეყნისათვის ეს უკვე სხვა კატეგორია ამ კატეგორიამდე ასვლის აი ამ კატეგორიაზე მსჯელობა არც ჩვენ ოპონენტებს მოწონს
და არც ზოგიერთ ჟურნალისტს. არა, ეს გასაგებია, ყველაფერზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ. უბრალოდ მე ვამბობ, რომ პასუხისგებლობა დღეს რაც თქვა ცუდად მოხდა 20 ივნისს, ამაზე გახარიასე არის თუ ქართული ოცნების? კიდევ გაპრიმიტიულება გინდათ თემის რა. ისე რაც მძიმე თემაა ეს. ოპერაცია სწორად ჩატარდა, არ ჩატარდა, ადამიანები დაზიანდნენ, იქ პოლიციელები დაზიანდნენ, ამნისტია უნდა მივიღოთ, არ მივიღოთ, ეს ერთი თემაა. არა, მეორე თემა ებუქრებოდა თუ არა სახელმწიფოს საფრთხე. რასაკვირველია, საფრთხე ემუქრებოდა და რასაკვირველია, ეს საფრთხე პოლიციამ აგვაცილა. გახარიას მინისტრობის პერიოდში. რამდენად დიდი დანაკარგით გამოვიდა ამ ოპერაციაში ქართული პოლიცია? ეს არის მეორე საკითხი. არის კიდე ერთი დიდი თემა, რაზედაც დანაკარგი ჩვენთვის, საზოგადოებისთვის, ჩემი ფსიქოლოგიური, აი პირადად ჩემი მდგომარეობისათვის სერიოზული დანაკარგები მოხდა. შეიძლებოდა თუ არა ამის თავიდან აცილება ეგერთია, მაგრამ არის მეორე საკითხი, კიდე გიმეორებთ. მე ვატყობ, რომ გამეორებაა საჭირო არა თქვენთვის, არამედ მსმენელისათვის. კიდე ერთხელ გიმეორებთ, სახელმწიფოსთვის იყო საფრთხე. ეგეთივე საფრთხე დაახლოებით, ცოტა უფრო დიდი მასშტაბით, იყო 6 იანვარს შექმნილი კაპიტოლიუმზე შეტევის მიტანის დროს. სადაც მომისმინეთ, 4 ადამიანი ადგილზე მოკლეს იარაღიდან გასროლით. მე კი არ ვადარებ, ჩემთვის ეს არის ტკივილი, მე ეს ნერვი მაწუხებს. კი ბატონო, მესმის ეს კონფლიქტი. იყო თუ არა საფრთხე ამერიკისთვის? ხო, შეიძლება რა თქმა უნდა, ხა კაპიტოლიუმში რო შეიჭრები საფრთხეა და პარლამენტში საფრთხეა, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენ როცა 2003-დან ავლევთ პარალელს თლად ვერ გადაგეთახმებით, იმიტომ რომ იქ თქვენ ხო გახსოვთ, სხვა სიტუაცია იყო. პარლამენტი არ იყო, უფლებამოსილება არ ქონდა ჯერ ნაცნობი და ამიტომ იქ შეჭრა და დაკავება. რო ქონდა შეგონი არ შეიჭრება. მაგრამ იქ ვერაფერს ვეღარ შეცვლიდა. რა ვერ შეცვლიდა? რას შეცვლიდა? რომ შეჭრილი იყვნენ, რას შეცვლიდნენ, არ ვიცი. რას ვერ რა თქვი? ვერ შეცვლიდნენო? მე პირიქით ფიქრობ, რომ მოხდებოდა ნაციონალური მოძრაობის ბოლომდე მარგინალიზაცია. არაფერი, როგორ? ხელი დასავლეთი ნაციონალურ მოძრაობას გადაულიდა უბრალოდ პარლამენტში შეჭრის გამო. დაასლაპარაკე. რო შეჭრილი. ეს იქნებოდა შედეგი. მერე, აი მეტო თქვი. სიღრმისეულად პროცესებს არ ეხილავთ. აი ხო, შეიძლება ამაზე შეიძლება კამათ, იმიტომ რომ ერთხული 2003-ში იყო პარლამენტი ახალ არჩეული, პარლამენტს უნდა ეცნოს და გონი არო უფლებამოსილება და ეს ჩაუშალეს, როცა შეიჭრა. გონი არო უფლებამოსილება რო ეცნო. ესენი არ შეიჭრებოდნენ. მარკებს რა აზრი ექნებოდა, არ ვიცი. რა აზრი ექნებოდა, გაყალბებულიო. ახლა რო შეჭრილიყვნენ, დაუშვათ, წარმოვიდგინოთ, თქვენ ფიქრობთ, რომ ეს სახელ დამხობა იქნებოდა ქართული ოცნების ხელისუფლების? თქვენ ხო არ ვიცი. ამას მოყვებოდა ჩემი აზრით ერთი რამ. მთელი ქართული საზოგადოება, მთელი დასავლეთი უბრალოდ ქარცეცხლში გაატარებდა ნაციონალურ მოძრაობის მარგინალიზაცია მოხდებოდა ბოლომდე და ეს იქნებოდა ერთ-ერთი შედეგი. მეტი არ ამგონია რომ ამით თქვენ ხელისუფლება დაგეკარგათ, მაგრამ ეცე რა, მე არა თქვენ კანონით გაქვთ უფლება დაიცვათ პარლამენტის შენობა და ამაზე არ გედავთ. მე არ მინდა შემოვიდე იმ კამათში, რაც ორ სხვადასხვა სიტყვაზე მიდის. მე იმას კი არ გეუბნები, მელია რომ შემოვარდებოდა და იმით გედამთავრდებოდა. მაგრამ როდესაც ქვეყანა სახელმწიფო არის რეალური სტრესის ქვეშ, ეკონომიკური, სოციალური, საგარეო გარე ფაქტორები არის ჩართული. თქვენ ხო არ გონიათ, რომ რუსეთი მაინც და მაინც ურეკავს მელიას და ეუბნება იქით წამონდე, აქეთ წამდე. ყველა რესურსი გააჩნია ხელში, რომ მოიხმაროს ის სიტუაცია ისე, როგორც სიტუაცია მიეცემა. რუსეთის თამაშია მელია. აკა კარგით, კიდე ერთხელ გეუბნებით, პრიმიტივიზმია ჩვენი თავარი. თავარი უბედურება არის პრიმიტივიზმი. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ რუსეთის თამაშია? ყველა ნებისმიერი დესტრუქციული მოქმედება, რაც საქართველოს განხორციელდება და პარლამენტში შეჭრის ჩათვლით, არის ის ინტერესი, რაც რუსეთს გააჩნია. აქ არის ფორმულა და ამ ფორმულასთან დაკავშირებით ზუსტად იგივე აზრი აქვს ყველას, მათ შორის თუნდაც მაგ პარტიას კითხეთ, იგივეს გეტყვით. ხო, ხარ ამ თემაზე თქვენ ერთი აზრი გაქვთ, თუმცა გახარია ამბობს, რომ მე რო არ დამიჯერესო და ისე მოიქცნენ, როგორც მოიქცნენ, შედეგი ის მიიღესო, რომ დღესო ნიკა მე სახელმწიფო ში დასავლეთმა ისაუბრა პოლიტპატიმრების არსებობაზე, შედეგი ის მიიღესო, რომ დღეს მელია, რომელიც იჭრებოდა პარლამენტშიო, გახარი ამბობს, ინდულგენციას მიიღებს სამუდამოს ამ თემაზე და ვერან ვეღარ დაჟნისო. აი ეს არისო ქართული ოცნების. ანუ შეიძლება ვიკამათოთ, მაგრამ მე არ ვეთანხმები. პოსტავს
პოსტავს კონკრეტული ადამიანი Facebook-ში რაღაცას, აი რაც ფორმულა, რაც თქვენ თქვით. ნახეთ რა კომენტარები მიდის, ესე მოხდებოდა, ისე მოხდებოდა. შე რა მოხდებოდა? როგორ მოხდებოდა? აჰ, ეს არაფერი არ მოხდებოდა, როგორც თვითონ ამბობს. ესე არ არის სახელმწიფო. და ეგეც მიკვირს პრემიერ-მინისტრია თვითონ სხვა სკოლას ასწავლიდა ამასთან დაკავშირებით. სახელმწიფო მოქმედებს იმ სტანდარტით, რომელსაც აუცილებლობა ქვია, დაიცვა შენი ქვეყნის სტაბილურობა. ესე მაინც არ მოხდებოდა, იცით რა? ეს ჯაჭური რეაქცია ერთი წუთით. რა თქვენი არ არის ტელევიზია. ამდენ თუკნება დაჭიქით, მე ძალკე ისაუბრეთ თქვით. რა მოხდებოდა? მოხდება თუ არა ჯაჭური რეაქცია. იქ ვიღაცა საკრებულოში შევარდებოდა თუ არ შევარდებოდა. იქ რა მოხდებოდა? ქუჩაში გამოვიდა თუ არა ვიღაცა. იქ შეიძლება რაღაცა კიდევ საოკუპაციო ხასთან კიდე ვიღაცის დაკავება მომხდარ იყო ამაზე გაბრაზებული სოფელი. იქ აღმდგარი იყო თქვათ რაღაცა პროცესი. ამის პროგნოზირება ძნელია, მაგრამ რეალურად, როდესაც სტანდარტს აყალიბებ მოქმედების, მეც მგონია მაგალითად, რომ თუ ხარ მშენებლობაზე, დღეს ვიყავ სხვათაშორის სახლის გამაგრებას აკეთებდა მერია რაიონში და მოვინახულე ხალხს და ველაპარაკე, რამდენად კმაყოფილია. იქ დაგვწერენ მუშები ხუდებში. სტანდარტია, უნდა იყოს. მე არა ვარ დარწმუნებული, რომ გავალ. გავიდოდი ებეზოდან, ის ქუცს არ მოიხდიდა და იმ შემაწუხებელ ჯილოს არ გაიხდიდა. სტანდა ესე უნდა ხუდი საჭიროა მაშინ თუ მშენებლობა საწარმოებ. დაზღვევა საჭიროა თუ კი ზედა სართულზე ხარ, რომ არ ჩამოენარცხო ქვემოთ. აი ეს არის რეალობა. გავიგე, მაგრამ დღეს რამდენად ფიქრობთ თქვენ, რომ საბოლოო ჯამში ამ თამაშიდან გამოხვედით მაინც წაგებული იმის გამო, როგორც დახარია ამბობს, რომ დამნაშავეებს, ის უწოდებს მელიას დამნაშავეს, ეძლევა ინდულგენცია და პასუხს აღარ აღებს ის. მეცით რა არის, გაცილებით მეტი დანაშაულებით გამოხვიდოდი და არც იმას ვეთანხმები, თქვენ რა გონიათ, რა მოხდა, იმას არ ველოდებოდი თქვათ, რომ ან დასავლეთი ესე იყო და ჩერესეთი. მეორესეთ კიდე პრიმიტივიზმისკენ მიყავს, პრობლემისკენ მიყავს საქმე. დასავლეთი ამას რო გეუნება, რომ შენ ამ საკითხთან დაკავშირებ ჯობია შეთანხმდე, ამას მარტო იმიტო კი არ გეუნება, ან საერთოდ იმიტო კი არ გეუნება, რომ მათ მიაჩნიათ, რომ მელია პოლიტიკური პატიმარი, არ უთქვამთ ეგეთი, არც იტყვიან. მაგრამ ის გეუნება, რომ პოლიტიკური მართლაჯულება რამდენჯერმე ახსენეს. სწორედ იქიდან გამომდინარე. შესაძლო პოლიტიკური, როდესაც პოლიტიკური ლიდერს ეხება, მაგრამ შეიძლება ყველა დეტალს კი არ ვეთანხმები. მაგალითად, მაგრამ ვეთანხმები მთავარს, პრინციპს, რასაც ჩვენი დასავლელი პარტნიორი გვეუბნებიან და არც მომწონს ახლა, რომ აის და მაინც რაღაცა დაზეპირებული ფორმულით გელაპარაკოთ. საქმე იმაშია, რომ ის სწორედ იმას დესტაბილიზაციის თემას წევს. და თქვენ არ მგონი დარწმუნებული ვარ, რომ გახსოვთ, რაც თქვა, რომ ეს აწყობს რუსეთს საოკუპაციო ძალას. ეს ამას რატო არავინ არ ეთქვა? ევროკავშირმა. ხო, კი ბატონო, კი, კი. სწორედ ამაშია, სწორედ მაგას გეუნები, სწორედ მაგიტო ვამბობ, რომ პრიმიტივიზმი მშელობაში არის დამღუპველი. მაშინ როდესაც სახელმწიფო ინტერესს ამ ფორმით დააკავებდით, მანამდე დასავლეთი აკრიტიკებდა მხოლოდ ოპოზიციას. და მას მერე რაც ოპოზიციურ პარტიის ოფისში შეიჭრა შესუსო, მერე უკვე გადმოვიდა თქვენი მისამართითაც, წამოვიდა კრიტიკა და თქვენ მოგიწიათ უკვე თავის მართლება შეთანხმებებზე წასვლას, თორე მანამდე მელიას დაკავებამდე ფაქტობრივად ოპოზიციის ბოიკოტი იყო მარგინალიზებული. აი ახლა გააცოცხლეთ ეს დაკავებით ეს თემა. აი არ ვიცი უკვე როგორ შევაფასო. გაუბრაზდე თუ ჩვენი ძმაკაცობას უფრო მეტი პატივი. რაშია საქმე? თემა სხვა რამეში მდგომარეობს. დასავლეთის დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ განისაზღვრება არა იქიდან გამომდინარე, მელია რას ლაპარაკობს, ან კობახიძე, ან ვოლსკი, ან თქვენ. გამომდინარეობს იქიდან, რა ჭირდება, რა არის მისი პრაგმატული ინტერესი საქართველოსთან დაკავშირებით. რამდენად ჭირდება ევროკავშირის ქვეყნებს და ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ აქ იყოს სტაბილურობა. ჯერესერტ. მეორესერტი აკრიტიკებდნენ და სხვა რამეს გეუბნებით. დასავლეთი არ აყვა
ოპოზიციის მოთხოვნას ვოი ვადამდელი არჩევნების შესახებ არ იზიარებდა, არც გაყალბების თემას იზიარებდა, არაფერს არ იზიარებდა და ფაქტობრივად ოპოზიცია იყო ჰაერში დარჩენილი, ბოიკოტის შედეგი არაფერი შეიძლება არ მოყოლოდა, იმიტომ რომ ხალხი ქუჩაში არ გამოდიოდა, დასავლეთი მხარს არ უჭერდა, მარგინალიზება ხდებოდა პროცესის და ამ დროს მელიას დაკავებით, თქვენ თვითონ ყველაფერი გააცოცხლეთ. თქვენ თვითონ მიხვედეთ, ხედავთ, თქვენ დასკვნამდე. აი ჭადრაკს რო ეთამაშებიან საკუთარ თავს და ახლა მარტო თქვენი კომენტარები რო ავიღოთ, რა გამოდის ერთის მხრივ ეგ რაც თქვით. ეხლა მეორე მხრივ რას ამბობთ, იცით? სცენარი გაიარეთ. სამაჯურის მოხსნა, მიტინგების ჩატარება, აგრესიული გამოსვლა. არ იჭერენ მაინც. დამიჭირეთ. ვერ დამეთო რომ ხედავდა რომ ჩიხში იყო. ერთი ხო და მაგას გეუნებით და თქვენს აყევით ამ თამაშს. არა მომესმენეთ რა. შენ არ იჭერ ეგ თემა, ვერ დამიჭერთ, არაფერს არ გააკეთებ, სახელმწიფო არ არსებობს. შენ აყევი ამ თამაში, ნიშნავს რას, იცი, შენ კანონი აღასრულე. და არ უნდა აღესრულებინა, იმიტომ რომ ის დაკარგავდა ავტორიტეტს. აი ეგ არის სტარი ფორმულა და ამ ფორმულაში რო აყვათ, თქვენ კი არა პირადად, რო აყვა აი ამ ლაპარაკს ყოფილი პრემიერ-მინისტრი და იმ დროს პრემიერ-მინისტრი, აი გარი უკვე ძალიან სერიოზული ეთობის საკითხი მინდა დაგისვათ. ფიქრობ თუ არა რომ გახარია წაგართმევთ ამურჩევლის რაღაც ნაწილს და შეიძლება 53%-ის გადალახვა გაგიჭირდეთ? აა 53%-ის გადალახვაზე არ მგონია რომ გაგიჭირდეს, იმიტომ რომ შეიძლება ერთი რაც არ უნდა ვიკამათოთ, მე და თქვენ მაინც მადლობელი ვარო საშუალება მაქვს რომ ვილაპარაკო ეთერში და კრიტიკული შეკითხვები მოვისმინო და არა პოლიტიკურ ოპონენტთან კონდეს ჯაჯგური, როგორც გერთ მედია საშუალებაში. მაგრამ რეალურად 53%-ზე არ არის ლაპარაკი. რეალურად, როდესაც ნაცმოძრაობის რესურსი ასე იყო, ისე იყო, დაიჭირეს, გამოუშვეს, მაინც სერიოზულად არის შერყეული, იმიტომ რომ ხალხი ხედავს, რომ დესტრუქცია არ არის თემა. და ხედავს, რომ თემა რომელიც ნაცმოძრაობა ვერ გიყოფდა, გახარია გაგიყო. ხო და მაგას ვამბობ, გახარია, აი კიდე ერთი დამატებითი კარგია, რომ გაშემახსენე. და გახარიას შემოსვლა როგორც ოპონენტის იმ ლეგენდით, რომ იქ ყველაფერი აი ნაცმოძრაობა იძირება და მოდი აი ხლა განსხვავებულები პოლიტიკური პარტიები ერთმანეთს ლანძღავენ, აგინებენ და ესენი ბოლოს კოალიცია შექმნიან და ქვეყანას დაასტაბილურობენ. ესეთი რეგლამენტი თქვენს ამორჩევებს წაიყვანს თუ ვერ წაიყვანს? ესეთი რეგლამენტით თუ ეს რეგლამენტი რეალურად მოახდინა ამის რეალიზაცია, რასაკვირველია, სწორედ იმიტომ არის გამიზნული, იმიტომ არის ჩამოყალიბებული, რომ 53%-ს და შეძლებს ამას, თუ არ შეძლებს? მე მგონია, რომ ვერ შეძლებს. ასე გებ, კარგი, ნახოთ, მადლობა დიდი გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირიქით, თქვენ მადლობა, რომ მომიწვიეთ თქვენს ძალიან საინტერესო ფორმატში.